საქართველოს პრემიერ მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ჰარვარდის უნივერსიტეტის კონსტიტუციური ცენტრის ხელმძღვანელ ლოურენს ლესინგს შეხვდა. ლოურენს ლესინგი იმ ექსპერტთა ჯგუფს უხელმძღვანელებს, რომელიც საქართველოში საკონსტიტუციო პროცესებსა და ქვეყანაში დემოკრატიული რეფორმების მიმდინარეობას დააკვირდება და მთავრობას შესაბამის კონსულტაციას გაუწევს. სწორედ ესეთი ხალხი გვჭირდება, ასეთი კაცი, 2-3 თული მოსაძებნია სოფლიოში, მაგრამ არსებობენ. მაგალითად ევროპიდან ველოდებით თამენდერგს. ბატონმა ფული მეს მე მგონი სააკაშვილთანაც შეათანხმა. რაც ჭირდება დღეს საქართველოს, რომ ზუსტი ინფორმაცია გავიდეს ევროპაში და ზუსტად იცოდნენ ამერიკელებმა რა პროცესები და როგორ ვითარდება დღეს საქართველოში, ამისთვის ძალიან კარგი იქნებოდა რამდენიმე ექსპერტის ჩამოსვლა. მე მგონი, რომ უახლოეს დროში მოახერხებთ ესეთი გუნდის შეკრებას და ეს აუცილებლად დაეხმარება იმ პროცესების განვითარებას, რომელიც ცოტა გაგვიჭიანურდა და ცოტა ზედმეტ ემოციურად ყველაზე ბილატერულად ვთქვათ მიმდინარეობს დღეს საქართველოში.